სამართალდამცველებმა დედოფლის წყაროში კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტი გიორგი ჯინჭარაული დააკავეს. როგორც ჯინჭარაულმა მეცხრე არხთან განაცხადა პოლიციის თანამშრომლებმა, ის მანქანაში ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე ჩასვეს და პირდაპირ სიღნაღის დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანეს. ჯინჭარაულს ბრალი პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისთვის წაუგანეს და 400 ლარით დააჯარიმეს. პოლიციაში მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. წინ შეუმიყენეს მანქანა პატრულის პიკაპი, უკან მოხვიოდა მეორე მანქანა, თავისპირადი მანქანა პოლიციის უფროს მოადგილე ნოშ რენატროშვილი. ამ პიკაპიდან წინ აკარები გახსნეს, ორნი გადმოხდნენ, აქედან ხელები ჩამოვლეს და მანქანა შემაგდეს. არაფერი სიტყვა არ თქმულა, ან ამაზე გაკავით, ან ამაზე ჩამსვეს ეგრევე და ძალის გამოყენებით ჩასვეს ამ ბიჭს. ხმა არ მოუღია, არავითარი თავის გზაზე მიდიოდა, გვერდზეც არ იღურებოდა. დედობლის წყაროში ამ ბოლო დროს ძალიან გახშირდა ეს ზეწოლის ფაქტები, უკანონო დაკავების ფაქტები.